მოკლედ ესე იგი სანამ დღევანდელ გრანდიოზულ თემას შევეხებით და დღევანდელი თემა ნამდვილად გრანდიოზული იქნება და თან დღევანდელი, მე მინდა გამცნოთ ერთი საინტერესო ინფორმაცია. ჩვენ SCV-მ გადავწყვიტეთ, რომ ვუყიდოთ უკრაინის ჯარს ერთი პატარა ჭურვი. სულ რაღაც პატარა, ძალიან პატარა 155 მმ-იანი ჭურვი, რომელზეც რასაც გვინდა იმას დავაწერთ. ამისთვის გვჭირდება ჩვენ სულ რაღაც $200 და crowdfunding-ს დავიწყებთ ამისთვის. $200 არის დაახლოებით 550 ლარი, თუმცა აქედან 100 ლარს მე თვითონ ჩამოვალ და შესაბამისად თქვენ ძვირფასო მაყურებელო ასაგროვებელი გექნებათ 450 ლარი. დონაციის ლინკი იქნება პირველ კომენტარში, მაგრამ ასევე გირჩევთ რომ გაწევრიანდეთ ჩვენს Discord-ში, სადაც ამის აპდეიტებს დავპოსტავ მე და ამავდროულად, როდესაც უკვე გვექნება საკმარისი თანხა, მე ერთად ავირჩევთ რა დავაწეროთ თვითონ აი ამ პატარა სუსასაცილო პატარა ჭურვს. ახლა მოდი ვნახოთ დღევანდელი გადასარევი ვიდეოს გადასარევი თემატიკა. თქვენ თუ ჯოჯოხეთის სახელად საჯარო სკოლა გამოგივლიათ, დიდი ალბათობით გქონიათ ბედნიერება, რომ გაგსუებულ, კორუმპირებულ, მძღნერიან და ლარნახევრიანი სამაჯურებითა და სამკაულებით დახუნძლულ მანონი მასწავლებელს თქვენთვის აეხსნა თუ როგორ არის აკაკი წერეთლის სულიკო სინამდვილეში ღმერთზე დაწერილი, მარტო იმიტომ რომ შიგნით სიტყვა სამი ან ახსენები. ან როგორ იყო პაოლო იაშვილი უდიდესი ქართველი პატრიოტი და არა კვერცხი სოციალისტი. და ასევე როგორ არის მიხეილ ჯავახიშვილის ჯაყოს ხიზნებში ჯაყო რუსეთი, თეიმურაზი თავადაზნაურობა, ხოლო მარგო საქართველო. ეს ყველაფერი ოღონდ რა თქმა უნდა ხდებოდა ექსკურსიის, კლასის გარემონტებისა ან ახალი ფარდების 20 ლარის აკრებებს შორის. მოკლედ ქართული საჯარო სკოლა რომ ყლეობა ეს ყველამ ვიცით. იმედია. მაგრამ ჯაყოს ხიზნების ასეთი გაგება თლად არასწორიც არ არის. უბრალოდ იმდენად იმპოტენტური და პრიმიტიულია, რომ დღეს ის ამ წიგნის რელევანტურობას აბლაგვებს. ამიტომ მე მინდა მიხეილ ჯავახიშვილის ამ მართლაც რომ სოფლიო დონის ნაშრომს შავბერო ახალი სული დღევანდელი საქართველოს მდგომარეობიდან გამომდინარე. რამე თუ მე ვარ ჭკვიანი და ვუწყი რაღაც რუღაცნი. კოცი ფილოსოფოსი და საზოგადო ლოთი ზაზა შათერიშვილი თავის მსოფლმხედველობაში არ ვითარებს აზრს, რომ არსებობს ორი საქართველო. მე ამ მსოფლმხედველობის დეტალურად გაშლას ახლა არ ვაპირებ, გამომდინარე იქიდან რომ ზაზა შათერიშვილი არის როგორც გითხარით ლოთი და ამავდროულად კოცი და ასევე კათოლიკე. მე თვითონ კათოლიკე გახლავართ ჩემი კონფესიით. შესაბამისად, მისი ეს მსოფლმხედველობა სინამდვილეში გახლავთ სოფლმხედველობა. რამე თუ იგი არის ბოგანური, პროლეტარული და თან არასწორი. მოკლედ მისი საქართველოს დაყოფა მისი სოფლური ფუნდამენტებიდან გამომდინარე შესაძლოა უბრალოდ ჩამოიხარშოს როგორც იმგენი და ამგენი, სადაც იმგენი არიან ხალხი, ვისაც კოცები არ მოსწონს, ხოლო ამგენი არიან თვითონ თავისიანები. რეალისტურად ამაში იგულისხმება პროევროპული საქართველო და რუსეთის პროჭში მოცურავე საქართველო. ეს როგორც ნებისმიერი სხვა ლოთის პირიდან ამოყაროლებული წინადადება არის არასწორი, სუნიანი და როგორც თქვი პრიმიტიული. და სინამდვილეში არ ემსახურება არანაირ ფილოსოფიურ ან თუნდაც სოციოლოგიურ კლასიფიკაციას და არის სრულად პოლიტიკური განცხადება. რათა კოცი მანონის ტვინში დაილექოს, რომ აი იმგენი ევროპის დროშებს რომ იქნევენ წაღმაუკუღმა, ეგენი არ არიან ნამდვილი ქართველები. ხოლო აი შენ მანონი შენ ნამდვილად ხარ ნამდვილი ქართველი. დღეს მე მოკლედ შევეცდები გაგაცნოთ ის საქართველოები, რომლებადაც სინამდვილეში ვართ დაყოფილი და ჩვენ ნამდვილად ვართ დაყოფილი. სინამდვილეში დღეს საქართველოში ცხოვრობს სამი საქართველო: ჯაყო, თეიმურაზი და მარგო. ახლა რაღაცეების მცოდნე მაყურებლები უკვე იფიქრებენ, რომ ისინი მიხვდნენ რაღაცეებს. რაზეც ბრავო, თქვენ ნამდვილად იცით რაღაცეები. მაგრამ ეს თეორია ახლა ბოლომდე უნდა განვავითაროთ. თუმცა მოდი აქვე დავამატებ, რომ ეს თეორია სულაც არ არის თეორია, ეს არის სიმართლე, რადგან ამას ვამბობ მე და მე ვარ მართალი. პირველი და ყველაზე ადვილად ამოსაცნობი საქართველო არის ჯაყო. აი ის ხორცმეტი, კისტა თუ ანალური ფისტულა, რომელიც ამ ქვეყანას დაარსების დღიდანვე მოსდევს. ის წამოზრდილია გეოგრაფიულ ერთეულზე სახელად საქართველო და დროთა განმავლობაში იბუშტება და ბუყბუყს იწყებს. მერე გამოწოვს, რაც გამოსაწოვია ორგანიზმიდან, დატოვებს ორგანიზმს შიერსა და ცარიელს და ამის გამო მე თვითონაც იღუპავს თავს და ისევ პატარავდება. საუბარია რა თქმა უნდა ამ ერის ავაზაკ ნაწილზე. აი ჯიბგირებზე, ქურდებზე, მავნებლებზე, ნაძირლებზე, ავაზაკებზე, ფარისევლებზე, უსიდნისოებზე და ასე შემდეგ. ხალხი, რომელიც არაერთხელ განგვიხილია ჩვენს ვიდეოებში და დღესდღეობით მიწვეული აქვთ იარლიყი სახელად კოცი. თუმცა ნამდვილად მოვადრო და სხვა რამესაც დაირქმევენ. აქ, რა თქმა უნდა, არ იგულისხმება მხოლოდ დაბალი დონის ავაზაკი, ან მაგალითად ვაზაგაშვილი.
ის იგივენაირი ჯაყო იყო, როგორც გოჩა ენუქიძე ან ვასილ ჩიგოგიძე არიან. უბნის ბირჟავი კი ისეთივე ჯაყოა, როგორც ცეხავი კი ჩინოვნიკი. ისინი ყველანი ერთი კასტის შვილები არიან. აი ხომ გაგიგიათ აკლემის ქურდი და ნემსის ქურდი ორივე ქურდიაო. ხო და აი ბიუჯეტის ვირთხა, სოფლის გამგებელი და მასონებზე მონადირე სახე ჩაკუჩა დედოფალი მარიამ ლაშხი ორივე ერთნაირი ჯაყოები არიან. ამ სიაში ასევე გადიან ქოცი მასწავლებლებიც, რომლებიც ბიუჯეტის წუწუნასთან ერთად მომავალ თაობას რყვნიან. ზოგჯერ პირდაპირ, ხოლო ხშირად არაპირდაპირ. იგივე ხალხია, რა თქმა უნდა, საპატრიარქოს შავოსანი მაფიოზები, რომლებიც ხალხს აყლევებენ და ახალ მცირე ჯაყოებს ზრდიან, რომლებიც მერე დათარეშობენ ქუჩებში. ვითარცა ჯაყო დააბოყინებდა, ასე ვიცის ჯაყომაო, იგივენაირად ეს კასტა შენ ქცემს, გაგქურთავს, დაგასახიჩრებს, გამოგასილებს ან პირდაპირ მოგკლავს და მერე წამოარწყევს. ესაა ქართველობა. ონთ, რა თქმა უნდა, ჯაყოთა სუბჯგუფებს თავისი catchphrase-ები აქვთ. მაგალითად, უბნის ვირთხა, ვინმე გოგოს გააუპატიურებს და იტყვის, აბა რატო იცვამდა ეგრეო. მანონი საკუთარ შვილზე ან ნათესავზე დაიწყებს ჭორების რწყევას და მერე რომ მოიზულებენ, იტყვის, სუ გაფუჭდა ეს თაობაო. უნიფორმიანი ჯაყო ცემაში მოკლავს ვინმეს და სხვა ჯაყოები აგაკანდებიან რა უნდა და მაგ ევროდარასტების აქციაზეო. ბარში 18 წლის ბიჭს ყელს გამოღადრავენ, მხარი გამკრა კაცობაზე შემეხო. ან კიდევ ბარში რა უნდა ასეთ ანგელოზივით ბიჭს ლექციაზე რატომ არ იყო? იტყვიან. რა თქმა უნდა, ჯაყოებს ეს კომენტარები, ეს გამამართლებელი კომენტარები იმ შემთხვევაში უჩნდებათ, თუ ჯაყო დაესხა თავს დანარჩენი ორი საქართველოს წარმომადგენელს. ჯაყო on ჯაყო კრაიმი დიდი ტრაგედიაა, მაგრამ სხვა საქართველოზე თავდასხმას არ აუშავს. ის ხომ სხვა. ამიტომაც არის სინამდვილეში ეს სხვა ქვეყნები, რადგან მათ მოსახლეობებს არანაირი ძმობა არ აკავშირებს ერთმანეთთან სინამდვილეში. როგორც კი ერთი ჯაყო გახდება დანარჩენი ორი საქართველოსგან ერთ-ერთის მსხვერპლი, თუნდაც სამართლიანად, მთელი საჯაყოეთი ფეხზე წამოდგება და დაიწყებს ვიშვიშს. მაგალითად, იხილეთ 2007 წლის 7 ნოემბერი. ახლა გადავიდეთ მეორე საქართველოზე. მეორე საქართველო, ანუ თეიმურაზი, ალბათ ზოგად თქვენგანმა უკვე იცით ვინ არიან. მაგრამ მაინც მოვყვეთ მათ შესახებ. სანამ მათ აღწერაზე გადავალთ, ჩვენ შეგვიძლია სავსებით დარწმუნებით ვთქვათ, რომ ეს მეორე საქართველო, თეიმურაზისტანი, უпростоრად თეიმურაზისტანის ეს პაკალენია არის ახალი სახელმწიფო. მაგრამ არა იმიტომ, რომ აქამდე თეიმურაზები არ არსებობდნენ, არამედ იმიტომ, რომ თეიმურაზები ყველაზე სუსტი საქართველოა და ყველაზე ადვილად ნადგურდება. უბრალოდ, აი, როგორც ჯაყოებს აქვთ გამოჩენის, გაძღომის, გასკდომისა და მერე ისევ გამოჩენის ციკლი, თეიმურაზებს აქვთ აი იმ ჯერ კიდევ უხსენები მესამე საქართველოს მიერ შექმნილ სასათბურე გარემოში გამოჩენის, ჩაჯმის, კიდევ ერთხელ ჩაჯმის, კიდევ ერთხელ და ახლა ძალიან ხმამაღლა ჩაჯმის და ბოლოს საცუდავი გაპრუწებისა და ამ პრუწს გაყოლვისა და მერე გაქრობის ციკლი. ეს საქართველო არის ყველაზე ჩმორი, იმპოტენტი, უუნარო საქართველო და მისი არსებობა დამოკიდებულია მარადიულ ჭიდილზე ჯაყოს საქართველოსა და მესამე საქართველოს შორის. უფრო კარგად და გასაგებად რომ მაგიხსნათ, ეს საქართველო არის good times create weak men ეტაპი ცხოვრების დაუსრულებელ და შეიძლება ითქვას და მოდი ითქვას მოჯადოებულ წრეში. მგონი ცალსახაა ეხა ვიზეთ ვსაუბრობ და მოდი შევეშვათ ვერბალურ კიდაობას, ასევე ცნობილს როგორც agings. თეიმურაზები არიან ქართველი ლიბერალები. ხალხი ვინც ჯაყოები მოათრიეს. ისევე როგორც თეიმურაზი დახვდა 25 თებერვალს წითელ არმიას წითელი ბაირაღების ფრიალით, ასევე დახვდა ქართველი ლიბერალი, ანუ თეიმურაზი 2012 წლის 1 ოქტომბერს ჯაყოების ტრიუმფს ლურჯი დროშების ფრიალით. ახლა მე წაგიკითხავთ ერთ მონაკვეთს ჯაყოს ხიზნებიდან, ოღონდ წითელ ფერს შევცვლი ლურჯით და დანარჩენს დავტოვებ ისე როგორც არის და დასკვნები გამოიტანეთ თქვენ. თეიმურაზის სიხარული ცას დაეწია. სიცოცხლის ნატრა შეუსრულდა. 60-ის კარები გაეყო. დღე და ღამე ქუდმოგლეჯილი დარბოდა, ლურჯ ბაირაღს იქნევდა და ჩახლეჩილი ხმით ჰკიოდა. თავისუფლებას გაუმარჯოს, ვაშა რევოლუციას გაუმარჯოს, ძირს მეფე და ძალადობა. და მე-1000-ჯერ წერდა და ილოღნიდა. თელ ქვეყანას არავის არ ყოლია რუსისთანა ინტელიგენცია. ბედნიერი ხალხია, ბედნიერი. განუწყვეტლ ლაპარაკით, სირბილით და წერით ხმა ჩაუწყდა, ენა დაება, მუხლები მოასწყდა და ხელის თითები დაუდუნდა. მერმე თანდათან დაინახა და დარწმუნდა, რომ იმდენი ხნის ნანატრი და ნალოდინევი მისი გასართობით სათამაშო კი არ იყო, არამედ თავისას მოითხოვდა. თან ლურჯ ფერს გაურბოდა, უწინდელ დროშებს სწვავდა, თაგვის სოროში ძვრებოდა და შიჟისგან კანკალებდა. გადარეულმა თეიმურაზმა უმალ ზურგი მიიბრუნა.
ქუდმოკლეჯილი ჭხირკედელა უგზოუგლოდ თავდაღმა დაეშვა და სასო წარკვეთილი გაჰგიოდა. გვიშველეთ, დავიღუპეთ, გვიშველეთ. მაგრამ შველელი არცაც ჩანდა. განწირულის კივილი და გოდება თანდათან მისუსტდა, მიიბნიდა და ბოლოს სადღაც ჯურღმულში მისწყდა. მგონი საქართველოს ბოლო 15 წლის ისტორია მოვყევით ამ ერთი მონაკვეთით. მე ჩემი მაყურებლის ინტერესს პატივს ვცემ და არ გავავრცობ აქ ვინ არის ან რა არის. სხვადასხვა ვისაც გაქვთ წაკითხული ჯაყოს ხიზნები, გეცოდინებათ რომ მთელი სიუჟეტის განმავლობაში თეიმურას თანსდევს მკვდარი ლეშის სუნი, რომელიც მას კისერზე აქვს შემოხვეული. ეს ლეშის სუნი დღევანდელი ქართველი ლიბერალებისთვის ცალსახად არის ის მძღნერი, რომელიც მათ 2012 წელს ჭამეს. ის მათ ყოველთვის გაჰყვება თან, მანამ სანამ ჯაყო არ მოკვდება. თეიმურაზის საქართველო არ არის მხოლოდ რაღაც NGO ელიტა, ან ის ლურჯი ლიბერალი ინტელიგენცია, რომელმაც ქოცები მოათრია ამ ქვეყნის სათავეში. იმიტომ რომ ეგონათ განსხივოსლებული ბიზინა მათ ნამდვილ ევროპას აჭმევდა. განსხვავებით დიქტატორი სააკაშვილისა. თეიმურაზის საქართველო მათთან ერთად ასევე არის ნახევარი ძველგაზრდა ახალგაზრდები. ცნობილი ასევე როგორც მილენიალები, რომლებიც დღესაც ებღაუჭებიან რაღაც მომაკვდავ იდეალებს, როგორც არის მშვიდობიანი პროტესტი და დემოკრატია. თეიმურაზებს უნდათ რომ დაიკავონ ჯაყოს ადგილი. მათ ის კი არ სურთ რომ საქართველო იყოს ანალური ფისტულებისგან თავისუფალი. არამედ მათ სურთ რომ თვითონ იყვნენ ბუყბუყა ანალური ფისტულები და არა უბრალოდ ჭია პარაზიტები. ისინი მწარდებიან არა იმით რომ საქართველოს აწამებს ჯაყო, არამედ იმით რომ თვითონ ვერ აწამებს საქართველოს და თავის იდეოლოგიას ვერ ტენის ქვეყანას. მიდით აბა იკითხეთ ოპოზიციურ ფლანგზე რამდენ ადამიანს აინტერესებს პიდარასთა უფლებები. მაგრამ თეიმურაზი გეტყვის რომ თქვენ უნდა გაინტერესებდეთ პიდარასთა უფლებები. არა თქვია ისე კაცო, აბა ისე როგორ მიგვიღებენ ევროპებში. რაო, შიმშილით კვდები? ოი, ბოდიში USA-დმა ფული მარტო ბახმაროში ტრენინგების ჩასატარებლად ჩარიცხა. ოი და ჩემი ხელფასებისთვის კიდე. თეიმურაზისა და ქართველი NGO-შნიკის და ამ NGO იდეოლოგიის მატარებელი პარტიების პოლიტიკოსების საერთო გადაკვეთის წერტილები აქ არ წყდება. ნეტა ეხლაც ხომ ლანდი არ არის, თვალები მოიფშნიდა და ჯაყოს მკერდს აკანკალებული თითი დაადო. არც ლანდია, არც უჟმური. ცოცხალი ჯაყოა, ცოცხალი. მოიხედა, კედელზე ჯაყოს იარაღი ჰკიდია. მოჰკალი. რა თქმა უნდა მოჰკლავს, უეჭველად მოჰკლავს. მხოლოდ არ იცის ხევის თავმა, ხლით მოჰკვეთოს თავი, ხანჯლით გაგმიროს თუ მაუზერით გახვრიტოს. ხელი თავისთავად წაეტანა ადლიან ხანჯალს. ამოწდილი ფოლადი იდუმალი ანარეკლებით ლაპლაპებს. მოჰკალე გვერაგი, ეგ ჰარამზადა, ხეცი, საზიზღარი პირუტყვი. მოკლავს, ეხლავე მოკლავს. მაგრამ რად უკანკალებს მარჯვენა, რად უთრთის ფეხები, რად უკნეს ის შიშით მოცული გული. მოჰკალ თეიმურას ხევისთავო, მოჰკალ. ეხლავე მოკლავს. ღმერთო აპატიე ხევისთავს, ადამიანის სისხლი უნდა დავაროს. კაცი უნდა მოკლას, კაცი. კაცი კი არა ხეცია. აბა ასწიე ხელი, ასწიე და დაჰკა. თეიმურაზის ხელი მაღლა იწევს, გული კი თავისთავად ჩურჩულებს. ღმერთო დიდებულო, უფალო ძლიერო, შემინდე მე შეწოდებანი ჩემნი და მომეცმე ძალრათა, რადგან მეც ადამიანი ვარ, ადამიანი. უცებ თავში ყინულის ჟრუანტელმა დაჰკრა და ქუსლებამდე ჩაურბინა. თვალებზე ბინდი გადაეფარა, კლავი მოუდუნდა. ფეხები უკან წაუცურდა, თვითონაც შავ ბურანში შთაინთქა და მოსხდა. იმავე წუთს თითქოს იმ იატაკზე ვიღაცამ ნაფოტით გადენილი ტომარა დააგდო, מחვილმა ბზრიალი გაიღო. თეიმურას შეეძლო ჯაყოს თავისუფლად მოკლა, მაგრამ ის არის ფუჩური. მას არ აქვს ამის ყვერები, იმიტომ რომ იცის, რომ თვითონ ვერ გააკეთებს ვერაფერს. და უწყის თავისი სრული იმპოტენციის შესახებ. რამდენჯერ ჰქონდა თეიმურაზის საქართველოს წარმომადგენლებს ჯაყოს საქართველოს დამარცხების შანსი. კაი 2012 წელი დავივიწყოთ. 2023 წლის მარტი, რატო დაშალეს მაშინ ხალხი? იმიტომ ხო არა რომ იცოდნენ თავისი საწოვარი წყარო აღარ გადაიკეტებოდა და დანარჩენი საქართველო ყლეზე ხო არ დაიკიდეს. იმის შიშით რომ ესენი რო გავუშვათ, მე ჩვენ რა ვჭამოთო. 2024 წლის მაისში რატო ვერ ჩასცეს დანა ჯაყოს? იმიტომ ხომ არა რომ იმპოტენტი ლაჩრები არიან და ეშინიათ საკუთარი იდეოლოგიიდან გადახვევა. არჩევნები აქვეა კუთხეში, მოდი დემოკრატიულად გავუშვათ ესენი, მე გამოჩნდება რომ არ ვარ ყლე იდეოლოგიის მატარებელი და დედაჩემს არ შესცა არავინ. მაგრამ ჯაყომ კიდევ ერთხელ შესცა მათ დედას და არჩევნები მოჰპარა.
გაბრაზდა თეიმურაზი, გაბრაზდა, გაუხრა დამპალი ლეშის სუნი, იპრო ხელთ კიდევ ერთხელ დანა, აღმართა მაღლა მკლავი, მოამზადა მოსაქნევად დეკემბერში და ნარუტოს ფანების მარში მოაწყო. და აი ბოლოს მივედით მესამე საქართველომდეც. ყველაზე ჩუმ, ყველაზე წყნარ, ყველაზე წესიერ, ყველაზე უძლურ, ყველაზე შევიწროებულ, ყველაზე დამცირებულ, ყველაზე დაჩაგრულ და ჰოისაოცრება ყველაზე მართლა ქართულ საქართველომდე, მარგომდე. ეს არის ქართველი ხალხი, ოღონდ ნამდვილი ქართველი ხალხი. არა ჯაყოს საქართველოს ავაზაკთა კრებული და არც თეიმურაზთა საქართველოს ცუციკ ინტელექტუალთა და თბილისის ენჯეო მიდულ კლასთა კასტა. არამედ ესენი არიან ნამდვილი შუა კლასი, ნამდვილი ადამიანები, რომელთა ზურგზე და გადასახადებებზე დგას ეკონომიკა. ხალხი, რომლებიც ზრიან შვილებს და ატარებენ დროს ოჯახებში და ოჯახებთან. ეს ჩუმი საქართველოა, რომელიც ასრულებს საქართველოს ფუნქციონირებისთვის აუცილებელ როლს. და აი ამ სიჩუმის და გამო ისინი არიან ყველაზე დაჩაგრულები, მაგრამ ჩუმადაც იმიტომ არიან, რომ თუ ხმას ამოიღებენ, ან ჯაყო წასცხებს, ან თეიმურაზი დაუქნევს თითს არაევროპული ქცევისთვის. შეუძლებელია ამ საქართველოს წევრი იყო და არ გაგიჟდე. რეალურად დანარჩენი ორივე საქართველოს შენზე დგას. ჯაყო შენ გპარავს ფულს, ხოლო თეიმურაზი შენი სახელით ლაპარაკობს და შენი სახელით დემაგოგობს. მე წარმოვადგენ ქართველი ხალხის ინტერესებს, აცხადებს NGO-შნიკი ნომერი 1453. შენი ფულის 20% მომეცი, გეუბნება გამეფებული ჯაყო. არ იქნება სამართალი, არ იქნება შვიდობა. ჭყავის სოციალისტი ყლე თეიმურაზი საქართველოს ქუჩებში და გპარავს პროტესტს. ნახე რომ პრადოსთვის ვისაკი არა და ეკლესიის ასაშენებლად ლარი დავდოთ აბა, ამბობს წვერებიანი შავებში ჩაცმული ჯაყო. ნუ ეს რიქვებს პოლიციას, ეს არაევროპულია, კნავის თეიმურაზი. ხურდა ხო არ გაქვს ძმა? ეკითხება ჯაყო. თავარია შვილობ შვიდობა იყოს და თუ გინდა ჩემი დედის მუტელიც აფეთქებული იყოს, აცხადებს მანონ ჯაყო. და ასე შემდეგ. ახლა მაყურებელს შეიძლება გაუჩნდეს აზრი და შეკითხვა, რომ აჰა, ესე იგი მე მარგო ვარ. ოკეი, მაგრამ მოიცა კაცო, ანუ მე მტყნავენ და მაუპატიურებენ. მოიცა ხა, ეგ მე არ მაწყობს. ამაზე პასუხი არის დიახ. მართლაც რომ გაუპატიურებენ ძვირფასო მარგო, მაგრამ აქ შენი ბრალი არაფერი არ არის. თეიმურაზია ყლე. მაგრამ პრინციპში შენი ბრალიც არის, იმიტომ რომ თეიმურაზს მიანდე შენი თავი. მაგრამ ამავდროულად წესიერ ქვეყანაში შენ არც მოგეთხოვება ამაზე დიდი ფიქრი, იმიტომ რომ შენ ოჯახი გყავს სარჩენი, შვილები გყავს გასაზრდელი. ეკონომიკაში ფული გაქვს შესატანი. პოლიტიკა და მას ფიქრი შენი საქმე არ არის. ოღონდ ეს წესიერ ქვეყანაში. და რახან შენ წესიერი ადამიანი ხარ და წესიერ ადამიანებს იცნობ, გონია რომ ქვეყანაც წესიერია. მაგრამ ეს შენი საქართველოა წესიერი. დანარჩენი ორი საქართველო არის უწესო, მაგრამ შენ ეს არ იცი, იმიტომ რომ როგორც შევთანხმდით, შენ ეს არ მოგეთხოვება. გარდა იმისა, რომ ორივე საქართველო ახლა შენ გაუპატიურებს, ორივე საქართველო აქტიურად იბრძვის იმისთვის, რომ შენ ძალაუფლება არ მოგეცეს. იმიტომ რომ შენ უკვე ხედავ ჯაყო რა ავაზაკიც არის და უკვე ხედავ რამდენად ყლეა თეიმურაზი. შენ თუ ძალაუფლება მოგეცა, ხო მოუტყნა ორივეს დედას. ამიტომ რაც შეიძლება შეშინებული, გაჩუმებული და დაჩაგრული უნდა იყო. და ჯაყო და თემურა ამაზე თანხდებიან კიდევაც. ნაწილობრივ გააზრებულად და ნაწილობრივ ქვეცნობიერ დონეზე. ამიტომაც იღებს ჯაყო რეპრესიულ კანონებს და ქცემს ქუჩაში და ამიტომაც აჩვენებს თეიმურაზი თავის ტელევიზიებში შენი ცემისა და გაუპატიურების კადრებს და არა იმ კადრებს, სადაც წინააღმდეგობას უწევთ ჯაყოს და აქეთ წყნავ მას. შენ მსხვერპლი უნდა იყოს სულ და არა მეომარი. რეალურად მარგოს საქართველო სულ არსებობდა, სულ არსებობს და სულ იარსებებს. მარგოს გარეშე თეიმურაზის მოკვდება და ჯაყოც. თეიმურაზი იმიტომ რომ ჯაყო გააცამტვერებს და ჯაყო იმიტომ რომ მარგოს გარეშე ვერაფრის პარაზიტი ვეღარ იქნება. ბუნების წესია რომ მარგოს მიისჯილი აქვს მარადიული ტანჯვა. თავისი გამონათებებით, ოღონდ რა თქმა უნდა. რეალურად ის ყველაფერი, რითაც ჩვენ ვამაყობთ და ვამბობთ, რომ ქართულია შექმნილია მარგოს საქართველოში, მარგოს საქართველოს მიერ, მარგოს საქართველოსთვის. თუნდაც პიროვნებები ავიღოთ ჩვენი ისტორიიდან. დავით აღმაშენებელი, შოთა რუსთაველი, ილია ჭავჭავაძე, ვაჟა ფშაველა, ექვთიმე თაყაიშვილი, მერაბ კოსტავა, ზვიად გამსახურდია, გიორგი იანწუხელიძე. აბა ახლა ამ ხალხიდან რომელიმეზე ითქმის, რომ ან ჯაყო,
ან თეიმურაზი იყო? ფაქტი ისაა, რომ დღეს საქართველო არსებობს იმიტომ, რომ აი ის მესამე და ნამდვილი საქართველო შობს ამ ქვეყნის საუკეთესო შვილებს. არა აქვს მნიშვნელობა, რამდენად უიმედოა სიტუაცია. მხოლოდ რამდენიმე ადამიანს შეუძლია და აუცილებლად შეძლებს, რომ გადაარჩინოს ქვეყანა და შეცვალოს მსოფლიო. საქართველო რომ დღეს არსებობს ზუსტად იმის მაჩვენებელია, რომ ჩვენი მარგოთა კლასი ბევრად უფრო ძლიერი და შემძლიანი ვიდრე იმ ქვეყნებისა, რომლებიც დღეს აღარ არსებობენ. რომელი ერთი ჩამოვთვალო, არც ვიცი. რეალურად 2003 წელი იყო მესამე საქართველოს ტრიუმფი. არა მიხეილ სააკაშვილის ოღონდ, რომელიც დიახ ნამდვილად ამ მესამე საქართველოს პროდუქტია, არამედ კოლექტიურად ამ საქართველოსი. და ეს ტრიუმფი შედგა რატომ? იმიტომ რომ თეიმურაზი იყო მკვდარი უკვე. როგორც თქვი, ეს მეორე საქართველო, ანუ თეიმურაზის საქართველო ყველაზე სუსტი, იმპოტენტი და უნიათოა. და ხშირად თვითონ მოჰყავს ჯაყო, რომელიც მე პირველ რიგში ამას ანადგურებს. ესე მოხდა 1921 წელსაც, როდესაც მაშინდელი თეიმურაზები თბილისში წითელი და თეთრი დროშის ქნევით დახვდნენ რუს-მონღოლთა ჯარს. ხოლო უკვე 1927 წელს თეიმურაზები ჯაყომ მოკლა და მონოპოლიზაცია მოახდინა მარგოსი. სხვათა შორის ზემოთხსენებული პაოლო იაშვილის ერთ-ერთი იმდროინდელი თეიმურაზი იყო. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ 1927 წელს დახოცილი ადამიანები ყველა თეიმურაზი იყო, მაგრამ დიდი ნაწილი ნამდვილად ასე იყო. გამოიკვლიეთ მართლა ამ წლის რეპრესიები და ნახავთ, რომ ძალიან ბევრი დახვრეტილი ერთ დროს თვითონ იყო სოციალისტი, ან საერთოდ კომუნისტი და ზოგი მართლა ტროცკისტი. ისევე როგორც მაგალითად მზეა ამაღლებული იყო 2012 წელს ქოცი, ხოლო დღეს აი ესეთი უსამართლო სასამართლოს მსხვერპლია. მოკლედ ამ ყველაფრით იმის თქვა მინდა, რომ 1991 და 2003 წლებში თეიმურაზის არარსებობის გამო ჯერ ზვიად გამსახურდიასა და მერაბ კოსტავას ძალისხმევით გაიმარჯვა მესამე საქართველოს ჯაყოზე, ხოლო შემდეგ 2003 წელს მიხეილ სააკაშვილის დახმარებით. თუმცა 2003 წელმა შვა ახალი თეიმურაზები და 2012 წელს მარგო ისევ უღელის. უბრალოდ ამ კერძო შემთხვევაში და ამ კერძო მეტაფორაში ურემის ქვეშ აღმოჩნდა. რეალურად 2012 წლის მოვლენებსა და 1991 წლის დეკემბრის პუტჩს შორის არანაირი დიდი სხვაობა არ არის. მაგალითად, მაშინ მოხდა ვითომ ჭკვიანი წითელი ინტელიგენციისა და ავაზაკი მხედრიონის ალიანსი და ერთად დაამხეს მარგო. სხვათა შორის რაღაც წილში აქ შეიძლება წითელი ინტელიგენცია თეიმურაზებად დავინახოთ, მაგრამ არ შეცდე ზვირფასო მსმენელო, ისინი ჩვეულებრივი ჯაყოები იყვნენ. ხოლო რა მოხდა 2012 წელს? ლიბერალმა ლურჯმა ინტელიგენციამ, ანუ ახლად შობილმა თეიმურაზებმა, ხელი ჩაჰკიდეს ბოგანო პროლეტარ ავაზაკთა კლასს და ასე დემოკრატიულად მიჯირყნეს მარგო, ორივემ ერთად. დღეს ქოცებს იმიტომ ვერ უშვებთ, რომ თეიმურაზი ჯერ კიდევ ცოცხალია. მე უკვე მარგოზეა დამოკიდებული რასიზმს. როგორც თქვი, რაც არ უნდა უიმედო იყოს სიტუაცია, უბრალო ერთეულებს შეუძლიათ და აუცილებლად შეძლებენ შეცვალონ მომავალი.